მოგესალმებით მეგობრებო, მადლობა ყველა თქვენთაგან ვიდეოზე შემოსვლისთვის, განსაკუთრებით მადლობა ვისაც გამოწერილი გაქვთ გვერდი, ვინც მიყურებთ ხოლმე, ვინც მიკომენტარებთ ხოლმე და მათ ვინც გულმოდგინეთ მიყურებთ. ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის და ეს მე ძალიან მომოტივირებს იმისთვის, რომ მეტი და მეტი ვიდეოები შემოგთავაზოთ ხოლმე, მეტი და მეტი რაღაცები გავაკეთო და ასე რომ მორიგი აირჩი არკანის გაშლა არის თქვენ წინ და დღეს ვეცდები რომ ცოტა განსხვავებული ვიდეო შემოგთავაზოთ, იმიტომ რომ თითქოს ყველა თემა ასე თუ ისე გავიარე, რაც იყო ყველაზე აქტუალური და საჭირო, ხოლო დღეს ცოტა ესეთი თავისუფალი და ცოტა მე ესე დავარქვი ტვინის გასამძრავი აირჩი არკანის ვიდეო გვექნება. ეხლა რაში მდგომარეობს საქმე, ყველა ჩვენთაგანი ზოგადად პირველი გასაუბრებაზე როცა მივდივართ, ყველას გვეკითხებიან, რომ სად ხედავ შენ თავს 5 წლის შემდეგ და თუ ჩვენ ამაზე სწორ პასუხს გავცემთ, შესაბამისად ჩვენ ცხოვრებაში გაჩნდება ახალი სამსახური, ხოლო თუ არასწორ პასუხს გავცემთ, შესაბამისად ჩვენ ვერ ვიშოვით ახალ სამსახურს. რა თქმა უნდა, ეხლა ეს სამსახურთან არაფერს ვერ შეერია, უბრალოდ ყველა ჩვენთაგანს ხანდახან გვიჭირს დანახვა იმისა, თუ რა გზაზე ვდგევარ ცხოვრებაში და საბოლოო ჯამში ამ გზაზე სიარული რას მოგვიტანს ხო ცხოვრებაში. შესაბამისად დღეს ვეცდები რომ დაგანახოთ ის გზა, სადაც ახლა იმყოფებით და ვნახოთ ტაროს თვალით დანახული, სად გხედავთ ტარო 5 წლის შემდეგ. გაშლა იქნება ძალიან ზოგადი, აქ არ იქნება ხაზგასმული ასპექტები, თუნდაც როგორც მაგალითად არის პირადი, ფინანსები, სამსახური, კარიერა და ასე შემდეგ. ვისაუბრებთ ზოგადად, მინდა რომ ზოგად ჭრილში დაგანახოთ თქვენი ცხოვრება, სად იმყოფებით და საით მიექანებით ესე უხეშად თუ არ გამომივა, ასე რომ ვთქვა. გვაქვს რა თქმა უნდა 5 ვარიანტი, მაქვს თითო კარტი ამოღებული, გამომდინარე იქიდან რომ გაშლა არის მაქსიმალურად თავისუფალი, ასევე ინტუიციური იქნება, ანუ ექსპრომტად იქნება გაშლა თქვენ თვალწინ და პირველი არკანი, რომელიც არის გაშლილი 5 ვარიანტი, არის ასე თქვა თქვენი სიგნიფიკატორი, საიდან შნაირჩეთ და პასუხობს კითხვაზე, ამჟამად თქვენ სად იმყოფებით ცხოვრებაში, ან თქვენი სიგნიფიკატორი ცხოვრებაში. დანარჩენი კი ნახოთ როგორ წავა. მოკლედ, მოდუნდით მაქსიმალურად ეცადეთ რომ ინტუიციური არჩევანი გააკეთოთ, აირჩიოთ 5 მოცემული არკანიდან ერთ-ერთი და ეცადეთ რომ იყოთ მაქსიმალურად მოდუნებულები და ეს თქვათ ინტუიციური და გარტყმაზე რა, ანუ ბევრი არ ფიქრობთ, იმიტომ რომ ფიქრის დროს ბევრი ვარიანტები მოგდით თავში, უბრალოდ მოდუნდით და პირველი თვალი სადაც წაგივათ ან შეიძლება სადღაც მეტად უფრო განათდეს ან გამონათდეს ან სხვა კრიტერიუმებით შეგიძლიათ აირჩიოთ არკანი და გაითვალისწინოთ რომ ეს არის ზოგადი გაშლა, ეს არ არის პირადი კონსულტაცია, შესაბამისად ინფორმაცია იქნება ზოგადი. ამიტომაც აიღეთ ამ გაშლებიდან ის, რაც თქვენთვის იქნება რეზონანსული და დანარჩენი დავუტოვოთ სხვას. ახლა გითხოთ, რომ ინტუიციურად აირჩიოთ 5 მოცემული ვარიანტიდან ერთ-ერთი ვარიანტი და მე კი გადავალ უკვე გაშლის წაკითხვაზე, თუ ვერ მოსწარით, დააპაუზეთ ვიდეო და გააკეთეთ არჩევანი. მაშ ასე, ნახოთ პირველი ვარიანტის მფლობელებისთვის რა ხდება. მე გადავწყვეტა რომ ეს გაშლა შევადგინო სწორედ 3 არკანისგან, თუმცა შეიძლება 3-ზე მეტიც ამოვიღო, გააჩნია გამომდინარე იქიდან რომ ესეთი ინტუიციური და თავისუფალი გაშლა არის, ვეცდები რომ წავიდე ძალიან თავისუფლად. ანუ სად იმყოფება ამჟამად ადამიანი? პირველი ვარიანტი. კვერთხების ტურზე არაჩვეულებრივი და ძალიან ნათელი და ძალიან კარგი არკანი და ვინც პირველი ვარიანტი აირჩიეთ, გეტყვით რომ ძალიან აქტიური ადამიანი ხართ. ყოველ შემთხვევაში შეიძლება ამ ეტაპზე არ იყოთ აქტიურები, კონკრეტულად ამ ეტაპზე, მაგრამ ვიტყოდი რომ ხართ ადამიანი, რომელიც მუდმივად ეძიება, მუდმივად ეძებს ვარიანტებს თავის ცხოვრებაში წინსვლისთვის, მუდმივად როგორც ამბობენ ეშმაკები შეუჩნდება ხოლმე, რომ რაღაცას ისე არაკეთებს, რაღაცა უფრო მეტი საჭირო, რაღაცა უფრო უკეთესობა საჭირო, რაღაცა განვითარება საჭირო. მოკლედ ხართ ადამიანი, რომელიც მუდმივად რაღაცას ეძიებს ცხოვრებაში. შესაბამისად, კვერთხებს ტურსთან ვიტყოდი, რომ ამ ეტაპზე იმყოფებით იქ, სადაც თქვენ რაღაცა
ახალი ხედვა შეიძლება მოგეცათ წინა პერიოდთან შედარებით, ახალი იდეა, ახალი რაღაცა შემართება, რაღაცა ცეცხლი, რაც შინაგანით გამოძრავებთ და აუცილებლად მომავალს შესაისახება, რაც შეგისვლით აბსოლუტურად ცხოვრებას, რაც მოგცემთ ახალ სიცოცხლეს, ახალ სუნთქვას და ვიტყოდი, რომ თქვენი, ასე ვთქვათ, ახლანდელი მდგომარეობით 5 წლის მომავალიც წესით არ უნდა იყოს ცუდი. თუმცა ვნახოთ აბა რა ხდება. სად გხედავთ ტარო 5 წლის შემდეგ. ხმლების დედოფალი. 5 წლის შემდეგ ტარო გხედავთ უკვე, დედოფალზე გვაქვს საუბარი და გარკვეულწილად თქვენი ადგილი გექნებათ ამ სამყაროში, ამ ცხოვრებაში, თქვენ საკუთარ ცხოვრებაში, თქვენს სხვადასხვა ასპექტებში, კარიერაში, თუ პირადში, თუ ასე შემდეგ, თქვენ გექნებათ ასე ვთქვათ, დაკავებული კონკრეტული ადგილი, გექნებათ გარკვეული მიღწევები, იმიტომ რომ დედოფალი ეს არის მithumetes ხმლების დედოფალი, ეს არის დედოფალი, რომელიც არის საღათმოაზროვნე, რომელიც არის საქმიანი, რომელიც არის საკმაოდ კრიტიკული, საკმაოდ ასე ვთქვათ, მწარე ენის პატრონიც, მაგრამ ის არის დედოფალი, მან თავის მდგომარეობას მიაღწია საკუთარი შრომითა და დამსახურებით და მან იცის საკუთარი ადგილი. თუმცა ეს არის ნამდვილად არკანი, ეს არის ცივი დედოფალი და ნახოთ მესამე პოზიცია ამ გაშლაში მე მაქვს არჩეული, ანუ ასე ვთქვათ, პირველი სად ხართ ახლა, სად იქნებით 5 წლის შემდეგ და მესამე არკანი, რომელიც მე ავირჩიე, სადაც შეიძლება რამოდენიმე არკანით გამოვიღო, არის უბრალოდ არკანი X, ანუ არ ვარქმევ არანაირ სახელს ამ პოზიციას და მინდა რომ აი ამ მესამე არკანით შეიკრას ეს სამკარტიანი ან მეტკარტიანი გაშლა. და საითაც წაგვიყვანს, მოდი ისე წაგვიყვანოს, ხო? ნახეთ რა ხდება 5 წელიწადში თქვენ ამოგდით დედოფალი ხმლების, ხო? მაგრამ აქ ამოგდით პაჟი, ანუ ამ დასტაში პრინცესა თასების. ანუ რას ნიშნავს? ნახეთ, თქვენ იმდენად შეიძლება გადაჭარბებულად გქონდეთ ეს ცეცხლის ენერგია, იმდენად იყოთ, ჟარგონი უნდა ვიხმარო, სხვანაირად არ გამოვა ტუს კვერთხებთან. მოხოდილი იმდენად შეიძლება იყოთ შინაგანად თუ გარეგნულად, რომ საერთოდ ჯამში თქვენ შედეგს აი ამ დედოფლობას შეიძლება მიაღწიოთ ძალიან ბევრი წინაღობის, აი მართლა რასაც ვქვია, რქებით გატანის ხარჯზე. სადაც კი, რა თქმა უნდა, შედეგს აღწევთ, შედეგი გაქვთ, კეთილდღეობა, წარმატება და ასე შემდეგ, თქვენ რაც გინდოდათ ეს ყველაფერი მოდის. მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, რომ ცხოვრებაში არსებობს ასევე ემოციები, არსებობს ურთიერთობები, არსებობს სიყვარული, არსებობს ურთიერთგაგება და სხვა, ასე ვთქვათ, მომენტები, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია ხოლმე ადამიანისთვის და ვიტყოდი, რომ პირიქით ძალიან მნიშვნელოვანიც კი არის და ეხლა გამახსენდა ერთი ასეთი ნაწილი არის ალქიმიკოსში, თუ გაქვთ წაკითხული, აუცილებლად გამახსოვრებათ, იმიტომ რომ საოცარი ადგილი არის, როდესაც ადამიანს, ანუ მოწაფეს, ასე ვთქვათ, პირობითად დეტალებში არ მახსოვს, დაავალებს მასტერი რა კოუზზე, ჩვეულებრივ კოუზზე დაუსხამს ერთ კოუზ, ანუ Z-ს და შეუშვებს სასახლეში და მოკლედ ისე მოიარა ეს სასახლე, რომ ეს ერთი კოუზი არ დაგექცესო. და პირველ ჯერზე იმდენად შთაგონებული დარჩება ეს მოწაფე პირობითად ამ სანახაობით და ამ სიმდიდრითა და სილამაზით, რომ საერთოდ ეს კოუზიც დავიწყდება და ისიც რომ არ უნდა დაღუროდა და რა თქმა უნდა დაღურელი მოვა და საერთოდ კოუზი არც ახსოვს. მეორეჯერ ეს დაუსხამს და შეასრულა, მოკლედ ისე ვეტყვის, რომ ისე მომიტანე უკან, რომ არ დაგეყვაროსო. და მეორე ჯერზე უკვე იმდენად კონცენტრირებული არის იმაზე, რომ ეს ზეთი არ დაეღვაროს და თორშტები ზეთი ხა, მე მგონი არ აქვს პირობითად მნიშვნელობა, მაგრამ მაინც შეიძლება ვისაც უფრო კარგად გახსოვთ, შეცდომაში გამომიჭერეთ, იმიტომ რომ არ მახსოვს ზუსტად. ხო და მეორე ჯერ უკვე როდესაც მოვილის ისეთი კონცენტრირებულია და უჭირავს ეს კოუზი, რომ არ დაესხას, რომ საერთოდ თვალსაც ვერ მოაცილებს და გამოვა, რომ ვერაფერი ვერ დაინახა. შესაბამისად ამ, ასე ვთქვათ, თხრობის მორალი არის ის, რომ ცხოვრება სავსეა სანახაობებით და ასევე ცხოვრებაში საჭირო არის გარკვეული დისციპლინა. თუმცა დისციპლინის ხარჯზე არ უნდა მოხდეს ემოციის დათრგუნა და ემოციების აყოლის შემთხვევაში არ უნდა მოხდეს დისციპლინის საერთოდ დავიწყება. ამიტომაც არ დაგავიწყდეთ ბალანსი, მიიღებს თქვენ სასურველს, ნამდვილად მიიღებთ ამ
ასე ვთქვათ, ხმლების დედოფალს, მაგრამ არ დაგავიწყოთ ეგ რა სიმბოლურია, თასი უჭირავს კოვზე არ არის, მაგრამ თასი უჭირავს სადაც წყალია მოთავსებული და არ დაგავიწყოთ რომ ეს თქვენი წყალი არ უნდა დაგექცეთ თან ისეთი თუ წყალი რომელიც არის თქვენი ემოციები და რეალურად ის დისციპლინის რაღაცა ნაწილი რომელიც საჭირო არის თქვენი ცხოვრების ანუ ასე ვთქვათ აი ესე მკაცრად და მიზანმიმართულად იმოქმედეთ მაგრამ არ დაგავიწყოთ ასევე ცხოვრებით ტკბობა და შერგება იმ წლების რასაც გაივლით სანამ მიხვალთ ხმლების დედოფლამდე მე ვიტყვი რომ საკმაოდ საინტერესო გაშლა არის პირველი ვარიანტებისთვის. და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. სად იმყოფებით ახლა? გაშლა არის ექსპრომტად, ანუ დანარჩენ არკანებს დავამატებ ახლა, მაქვს სამკარტიანი გაშლა და პირველი არკანი განასახიერებს სად იმყოფებით ახლა. დავამატებ მეორე არკანს, რომელიც ჩემთვის დასმულია კითხვა, სად გხედავს ტარო 5 წლის შემდეგ. და მესამე არკანი არის სახელწოდებით X არკანი. ანუ კონკრეტული კითხვა არ მაქვს ჩაფიქრებული, მაგრამ ასე ვთქვათ, უნდა იყოს შემკვრელი ზოგადად ამ გაშლისა. ანუ გაჩნია როგორ წავა, ეს გაშლა არის ექსპრომტი, არის ასე ვთქვათ ინტუიციური, არ მინდოდა რომ ძალიან ესეთი გამოდიოდა რომ თვითონ თემა გვაქვს ცოტათი საფიქრალი, დასაფიქრებელი, არ მინდოდა რომ კონკრეტიკა ყოფილიყო ბევრი, ამიტომაც ნახოთ საით წაგვიყვანს მოკლედ გაშლა, ხო? პირველ რიგში ნახოთ აბა რას გვეუბნება სად ვართ ახლა თასების დედოფალი. თასების დედოფალი ეს არის ორმაგი წყალი, ხო ხედავთ ძალიან ბევრი წყალია, ფერები არის ცოტათი ესეთი ჩამქრალი, ცოტა ჭაობისფერი, ცოტათი დახავსებული, ცოტათი დაძველებული და ასე შემდეგ. ანუ თასების დედოფალი გეუბნებით რომ თქვენ ახლა იმყოფებით ცხოვრებაში იმ ადგილას, სადაც ქმედება ნაკლებად გსურთ, სადაც ნაკლებად შეიძლება ხედავდეთ თქვენს მიზნებს. შეიძლება არ გქონდეთ კიდეც მიზნები. ვერ ხედავდეთ მიზნებს, ვერ ხედავდეთ შედეგებს, ვერ ხედავდეთ პოტენციალს საკუთარ თავში. შეიძლება არ გაქვთ გეგმები და რა თქმა უნდა ჩემმა კატამ გადაურბინა ლოლიკო ჩადი ახლა ცოტა ხნით. ვერ ხედავდეთ ასე ვთქვათ იმ მომავალს, ან საერთოდ არ გქონდეთ სურვილი რაღაცის კეთებისა ზოგადად ამ ეტაპზე ცხოვრებაში. ანუ თითქოს ცოტა მოდუნებულები ხართ და შეიძლება პრინციპში გრძელი გზა გაიარეთ, შეიძლება გადაიღალეთ, შეიძლება რაღაცა სხვა მომენტები იყო, რამაც ჩაგაგდოთ მდგომარეობაში, სადაც თქვენ რეალურად არაფრის ქმედება ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში თქვენი მომავლისთვის არ გსურთ, ან ვერ ხედავთ, ან არ გინდათ, არ ვიცი. და მოქცეული ხართ უფრო ემოციურ მდგომარეობაში, სადაც შეიძლება ბევრი რამით იყოთ უკმაყოფილო, ფიქრობდეთ, რომ რაღაცები ისე დაიმსახურეთ, იმიტომ რომ აქამდე გაწიეთ დიდი, ვთქვათ, შრომა, ჩადეთ ენერგია და ასე შემდეგ, თუმცა ეს არ არის იმისთვის, რომ 5 წლის მერე მივიღოთ რაღაცა შედეგი, დღეს უნდა ჩადოთ ამაში ენერგია და არ ითვლება შარშან და შარშანწირო ჩადეთ. ამიტომაც, აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს და ნახოთ, სად მოგიყვანთ აბა 5 წლის შემდეგ. 5 წლის შემდეგ სოჩერს არ არის ცუდი შედეგი იმისთვის, რა კარტიც ამოდის ახლა. რეალურად 5 წლის მერე ამოდის იმპერატორი ქალი, შეიძლება თქვენი მოწოდება სწორედაც ეს არის, სწორედაც ეს ემოციური მდგომარეობების გენერირებაა თქვენთვის, თუ ქალბატონი ხართ და დაოჯახებული ხართ, მაშინ ზუსტადაც ეს არის თქვენი მისია შეიძლება ცხოვრებაში მთავარი რომ იყოთ მეოჯახე ქალბატონი, იყოთ იმპერატორი ქალი, იყოთ ოჯახის ქალი, იყოთ დედა, იყოთ მეუღლე და ასე შემდეგ. თუ არ ხართ დაოჯახებული და ხართ ქალბატონი, მაინც თქვენი ასე ვთქვათ ფუნქცია, მოვალეობები და შედეგი ამოდის ის რომ მაინც ხართ უფრო ოჯახისკენ მიმართული და ასე ვთქვათ ოჯახის ჰარმონიული ოჯახის შექმნისა და თუ ყავთ შენარჩუნების გზაზე ხართ დამდგარი, რომელიც როგორც ჩანს თქვენ ინტუიციურად შეიძლება იგრძნით და ძალიან სწორი შინაგანი მდგომარეობა ამისთვის. ეხლა ნახოთ მამაკაცების შემთხვევაში რა გამოგდის, ანუ თუ ხართ მამაკაცი, მაშინ ვიტყოდი რომ თქვენ გჭირდებათ ქალი.
რომელიც თქვენ შეგიქმნით აი იმ რაღაცა გარემოს განვითარებისა, რომელიც თქვენ გჭირდებათ, ანუ თქვენ მას მისცემთ რაღაცა შინაგან ემოციებს გაუზიარებთ და ამ ადამიანს ეყვარებით მარტო იმიტომ, რომ შინაგანად ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაციები ხდება ემოციურ პლანზე თქვენში და თქვენ პირიქით ეცდება, რომ შეგიქმნათ ის პირობები, რომლებიც თქვენ გჭირდებათ ამ თქვენი ემოციების გამოტანაში. ნახოთ აბა შემკვრელი არკანი რა გვაქვს? შემკვრელი არკანი გვაქვს პენტაკლების ტუზი. და რას გვეუბნება? ანუ რეალურად ცოტას უხეშად თუ არ გამოვიტყურე, ცოტა ზარმაცი ადამიანი ხართ, ცოტათი უშრომლად შეიძლება გინდოდეთ რაღაცების მიღება, ცოტათი სხვის ხარჯზე, ცოტათი იმის ხარჯზე, რომ უბრალოდ ვიმსახურებ, უბრალოდ იმიტომ, რომ ესე უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რეალურად ზუსტად ამასაც მიიღებთ, ანუ რისი მოლოდინიც გაქვთ, თუმცა მაშინ ისიც გაითვალისწინეთ, რომ პრეტენზიები ვეღარ გექნებათ, იმიტომ რომ ის რაც მოდის უშრომლად, ეს არის საჩუქარი და ამაზე პრეტენზიების გამოთქმა უკვე არ არის ლამაზი და არ არის მიზანშეწონილი. ამიტომაც თუ თქვენ გინდათ ესეთი მოდუნებული ცხოვრება, სადაც ყველაფერი რეალურად თქვენთვის საკმარისი და თქვენი ოჯახისთვის საკმარისი გექნებათ და ცოტა მეტიც, მაგრამ აქ არ ჩანს თქვენი ამბიციების რეალიზება. თუმცა დედოფალში არც ჩანს მეტი ამბიციები, პრინციპში ვიტყოდი, ამიტომაც დღევანდელი თქვენი ამბიციებისთვის რა გზაზეც გეხართ, მიიღებთ, ასე ვთქვათ, ნორმალურ, დაბალანსებულ, გაწონასწორებულ ცხოვრების დონეს. რაც თუ თქვენთვის მისაღებია, მაშინ ძალიან სწორ გზაზეთ გეხართ. ესეთი საინტერესო ვარიანტი გვაქვს მეორე. ნახოთ აბა მესამე სად იმყოფებით ახლა. მეორე, ანუ სამკარტიანი გაშლა გვაქვს, მეორე კარტი არის სად გხედავთ ტარო 5 წლის შემდეგ. და მესამე არკანი არის დასახელებით არკანი X, იმიტომ რომ პოზიცია არ მაქვს მიკუთვნებული. სად გხედავთ ტარო 5 წლის შემდეგ და არკანი X. არკანი X არის შემკვრელი ამ გაშლისა, ინტუიციურად როგორც წავა, ისე ნახოთ როგორ შეკრავს თქვენს გაშლას. სად იმყოფებით ახლა? ეს არის პაჟი, უბრალოდ რაინდი პენტაკლების, რომელიც გონებათ იმას, რომ თქვენ გარკვეულწილად შეიძლება რაღაცა თქვენი ცხოვრების გზა უკვე დაგეგმილი გაქვთ, ანუ უკვე ხედავთ მაგალითად რა გინდათ თუნდაც 1 წლის მერე, 2 წლის მერე, ან რა ამბიციები გაქვთ კარიერაში, რა ამბიციები გაქვთ პირადში, რა გსურთ ამაში, იმაში. ანუ მეტწილად ჩამოყალიბებული ადამიანი ხართ, შეიძლება რაღაცა კომპონენტები გისხლტებათ ხელიდან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რაიმე არეულობას აქვს ადგილი, ან გაურკვევლობაში ხართ. პირიქით, ანუ რაღაცა გზას უკვე ადგეხართ, ვიტყოდი რომ რაღაცა გარკვეული წინაპე საფეხური უკვე გამოვლილი გაქვთ და დახურული გაქვთ ცხოვრებაში და რაღაცა ასე ვთქვათ უკვე მეტნაკლებად, უფრო მეტად ვიდრე ნაკლებად წარმატებულ გზას ნამდვილად ადგეხართ და მთავარია ის, რომ ანუ პენტაკლებში ჩვენ უკვე მატერიალურ არკანში ვართ, ანუ მატერიალურ სტიქიაში ვართ, რაც ამბობს იმას, რომ რეალურად თქვენ უკვე გარკვეული გამოცდილება გაქვთ ცხოვრებაში შეძენილი და გარკვეულწილად უკვე გაქვთ პრაქტიკული რაღაცა თქვენი დაკვირვებები, თქვენი მიგნებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ასე ვთქვათ, გამოცდილი ადამიანი ხართ ცხოვრებაში და იცით თქვენი ადგილი სად არის და როგორ უნდა განვითარდეთ შემდგომ, ხო? აი ამ სივრცეში თუ სფეროში, სადაც არის თქვენი ადგილი. ნახოთ აბა 5 წლის შემდეგ სად გხედავთ სამყარო და ნუ კარტის საშუალებით, რა თქმა უნდა, ანუ ტარო. 5 წლის შემდეგ ამოგეთ არკანი სამყარო. ეს მას ნიშნავს, რომ აი ამ თქვენი შემართებით უკვე რომ ცხენზე ხართ ამხედრებული და უკვე რომ იცით თქვენი გზა, ყველანაირი კარი ღია გაქვთ სამყაროში, თუ რაიმე სურვილი გაქვთ, თუ რაიმე ოცნება გაქვთ, თუ რაიმე გინდათ რომ გამოგივიდეთ. ყველაფერი ღია გაქვთ, იმიტომ რომ ზოგადად რა ჭირდება ადამიანის წარმატებისთვის ის, რომ იცოდეს თავის საქმე და ყოველდღიურად აუმჯობესებდეს ამ ყველაფერს. ხო, თქვენ ამ გზაზე უკვე ხართ და რა თქმა უნდა სამყაროში ყველანაირი სიკეთისთვის, კარგი ამბებისთვის, თქვენი კეთილდღეობისთვის და ყველაფრისთვის სამყარო ყველაფრისთვის ღია და ყველაფერში თქვენს გვერდით არის.
და იქნება. ანუ 5 წლის მერე რო დავაკონკრეტო, ხედავთ ძალიან შემდგარ, ძალიან ფართო ცნობიერებითაც, მატერიალური ყოფითაც და ყველანაირად ძალიან განვითარებულ ადამიანად. და ნახოთ ეს არკანი X-ი რას გვეუბნება და ძალიან საინტერესოდ ჩაჯდა ჩვენი არკანი X-ი, რომელიც არის 5-იანი პენტაკლი. და 5-იანი პენტაკლი გვეუბნება იმას, რომ გამოდიოდა იქიდან რომ 2 პენტაკლების არკანი დამეჯდა მე აქ და მაღალი არკანის სამყარო, შემიძლია გითხრათ, რომ გარკვეულწილად შეიძლება თქვენთვის არაფასებდეთ მიღწეულ მდგომარეობებს. ანუ არ გაკმაყოფილებდეთ ის, რასაც უკვე მიაღწევთ, ის, რაც უკვე გაქვთ. მუდმივად, როგორც კი მიიღეთ რაღაცა, ისევ ხართ პენტაკლების რაინდის მდგომარეობაში, ისევ წინსვლა, ისევ ახალი, ისევ წინ. ეს რა თქმა უნდა კარგია და საბოლოო ჯამში ზუსტად ასეთი მიდგომას მივყევართ ასეთი სამყაროს პოზიციამდე, თუმცა ნუ და გავიწყდებათ, რომ უნდა დააფასოთ ის, რაც უკვე გააკეთეთ, დაუფასეთ თქვენ თავს, ნუ იქნებით იმედ გაცხრებული. ასე ვთქვათ, ყოველ განვითარების ეტაპზე გადახედეთ ხოლმე წინა ნაბიჯებს, გადახედეთ ხოლმე შეადარეთ თქვენ თავის სხვას კი არა, არამედ საკუთარ თავს 1 წლის წინ, 2 წლის წინ, 5 წლის წინ, 10 წლის წინ და მიხვდებით, რომ ძალიან დიდი გზა გაქვთ გავლილი და დაუფასეთ თქვენ თავს, იმიტომ რომ შეიძლება აი ამ სამყაროს ჩვენება იყოს მოყვეს ის, რომ თქვენ მაინც იყოთ უკმაყოფილო, იმიტომ რომ მეტი გინდოდათ. რეალურად მთელი სამყარო არის თქვენს წინაშე და თქვენ კიდე მეტი გინდოდათ. ამიტომაც ისწავლეთ, შერგება ყოველ ნაბიჯზე შეირგეთ ის, რასაც გაძლევთ სამყარო. აი ესეთი კარგი მესიჯი იყო თქვენთვის და ნახოთ აბა მეოთხე ვარიანტი, პატრონები. გაშლა გვაქვს სამკარტიანი და გაშლა არის, ასე ვთქვათ, მეტწილად უფრო ექსპრომტული. პირველი ვარიანტი გვეუბნება, სად იმყოფებით თქვენ ახლა. მეორე ვარიანტი, მეორე არკანი გვეუბნება, სად ხედავთ ტარო 5 წლის შემდეგ. და მესამე არკანი გვეტყვის, უბრალოდ არის არკანი X-ი, პოზიცია არ აქვს, მაგრამ ასე ვთქვათ, ჩაფიქრებული მაქვს, რომ ეს გაშლა, სამკარტიანი გაშლა რაღაცნაირად შეკრას. არკანი X-ი. ასე ვთქვათ, თუ ნახოთ ჯერ სად ხართ და სად იქნებით და მე არკანი X-ი ჩაჯდება, სადაც საჭირო არის, ხო? დავიწყოთ, სად ხართ? თქვენ ხართ ქურუმ ქალში. ნუ ქურუმი ქალი ეს რა არის? უმაღლესი ქურუმი ქალი ეს არის ყველაზე დიდი შემეცნებისა და განვითარების არკანი. ეს არის ცოდნის მიღება, ეს არის განვითარება, ეს არის არამარტო კლასიკური ცოდნის მიღება, არამედ უზენაესი ცოდნის მიღება. ეს არის რაც დაფარულია, ზოგადად კლასიკურად ამ დასტაში არის ფარდა ჩამოფარებული და იმ ფარდის უკან არის სამყაროსეული ცოდნა, ხო? ანუ ამ არკანის ქვეშ მიმდინარეობს ყველანაირი შემეცნება, ყველანაირი განვითარება, კონტაქტი სამყაროსთან შეიძლება ამ არკანის ქვეშ და ეხლა სადაც თქვენ იმყოფებით ამ მდგომარეობაში სამყაროსგან იღებდეთ კიდეც აი ეს უბრალოდ მოდიოდეს ინფორმაცია სიზმრების სახით, ან ისე ნიშნების სახით, ან უშუალოდ ხმების სახით, ანუ ეხლა თქვენ ძალიან გახსნილი უნდა იყოთ წესით სამყაროს მიმართ. თუ არ ხართ გახსნილი, მაშინ აუცილებლად რაღაც უცნაურობები გექნებათ ცხოვრებაში, უბრალოდ უცნაურობებს ჩვენ ვარქმევთ ხოლმე, თორე უცნაურობები არ არსებობს. რაღაცა სინქრონიზაციები იქნება თქვენ ცხოვრებაში, დამთხოვები იქნება, რაღაცა ესეთი უცნაური რაღაცები მოხდება იმისთვის, რომ სამყარო რეალურად ესე გაგებინებთ, რომ ჰეი, აქ ვარ, მომისმინე, შენთან ვარ, აი ამას ცდილობს. თუ უკვე ხართ გახსნილი, მაშინ რეალურად კიდევ ძალიან ბევრი გაგვწ წინ შესამეცნობელი და სასწაული და გასახსნელი, ასე ვთქვათ, ცოდნა და რაღაც ის ინფორმაცია, რომელიც ყველა ადამიანისთვის არ არის ხელმისაწვდომი. აი ასეთი ძალიან კარგი მდგომარეობა რეალურად და ნახოთ 5 წელიწადში სად ხედავთ სამყარო, სად ხედავთ ტაროს კარტი. 5 წელიწადში არის 7-იანი კვერთხი. თქვენ ხედავთ აქ, რომ კაცი დგას ცოტა ამაღლებულზე და იგერიებს სხვა ადამიანებს, ხო? და ნახოთ არკანი X-ი რას გვეუბნება, ხო? ეხლა რა ხდება? არკან 7-იანი კვერთხის წინა არკანი, რომელიც არის 6-იანი კვერთხი, ეს არის გამარჯვება. ხოლო ამ არკანში უკვე ხდება გამარჯვების შენარჩუნება სხვა ადამიანების მოგერიების ხარჯზე. ხედავთ ხო, ეგ
ქვევიდან ადამიანები ამოდიან, ვის მოგერიებაშიც ხართ თქვენ, ანუ თქვენი პერსონაჟი, ხო? შესაბამისად რა ხდება, რომ აი ამ ცოდნაში და განვითარებაში, რაშიც თქვენ ხართ, ხო? რა თქმა უნდა, გექნებათ წარმატება და ეს გარდაუვალია, რომ 6-ან კვერთხებში თქვენ მოხვდებით, ანუ გექნებათ გამარჯვება, გექნებათ დაფასება, დამსახურება და ყველაფერი. თუმცა 7-იანში უკვე ხდება რაღაცებისგან განდგომა, რაღაცებისგან გარიყვა, ადამიანების ჩამოშორება, ადამიანების დატოვება თავიანთი განვითარების გზაზე. ეს ძალიან ბუნებრივია და ძალიან ლოგიკურია და ყველა ადამიანი აი ასეთი განვითარების მდგომარეობაში გავდივართ ამ პროცესს და რა თქმა უნდა ძალიან ბუნებრივია, რომ ეს აუცილებლად მოხდება და უბრალოდ სურვილი აღარ გექნებათ ზოგ-ზოგიერთ ადამიანებთან ურთიერთობის და ეცდებით რომ მოიშოროთ და მოიგერიოთ, თუმცა ჩვენი X არკანი ჩაჯდა ძალიან კარგად ორიანი თასი, რაც გეუბნებათ იმას, რომ კი ბატონო, ასე ვთქვათ, დაიცავით თქვენი ტერიტორიები მათგან, ვინც ამჟამად და თქვენი განვითარების გზაზე დესტრუქციულად იმოქმედებს თქვენს განვითარებაზე, მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, რომ ყველა ადამიანი ასეთი არ არის და აუცილებლად იარსებებენ ადამიანები ან არსებობენ თქვენს გარშემო ან გამოჩნდებიან, რომლებიც თქვენივე განვითარების ან უფრო მაღალ საფეხურზე იქნებიან, რომელთანაც მოგეწონებათ ურთიერთობა, რომლისგანაც გაიგებთ ახალს, რომელიც დაგეხმარებათ განვითარებაში და გაითვალისწინოთ, რომ რაც არ უნდა გამარჯვებულ პოზიციაში იყოთ, რაც არ უნდა მაღლა იდგეთ, ყოველთვის არსებობს ადამიანი, რომელიც შეიძლება თქვენზე დაბლა იყოს, მაგრამ რაღაცაში აუცილებლად თქვენ წაგწევთ წინ. ამიტომაც მთავარი მესიჯი ამ გაშლიდან არის, სწორ გზაზე ხართ, სწორედ მიდიხართ და ვითარდებით, მიხვალთ იმ გამარჯვებამდე, უბრალოდ ნუ შეეწირება ამას ურთიერთობები, ისეთი ურთიერთობები, რომლებიც თქვენ რაღაცას გაძლევენ. თუ ამ ეტაპზე თქვენ ცხოვრებაში ასეთი ადამიანები ნაკლებად არიან, მაშინ ეცადეთ, რომ ახალი ადამიანები შემოიკრიბოთ თქვენს გარშემო, რომლებიც ამას მოგცემენ, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ნახოთ აბა მეხუთე ვარიანტი. ბოლო ვარიანტი. გაშლა არის ექსპრომტი, მეორე არკანი, ანუ პირველი არკანი სიგნიფიკატორი გვეუბნება თქვენი ამჟამინდელი მდგომარეობა, სად ხართ ახლა, მეორე არკანი სად გხედავთ ტარო, ანუ სამყარო ტაროს საშუალებით 5 წლის შემდეგ და მესამე X არკანი, რომელსაც არ აქვს სათაური, ანუ არაფერი არ დავარქვი, მაგრამ ჩათქმული არის, რომ ეს სამკარტიანი გაშლა უნდა შეკრას და ნახოთ აბა როგორ წავა ეს საქმე. ნუ დავიწყოთ პირველი არკანიდან. პირველი არკანი სადმყოფებით ახლა არის რვიანი ხმლები. ნუ რვიანი ხმლები ხედავთ ხო თქვენ თვითონ რომ არკანში არის ხელფეხშეკრული ქალბატონი, რომელსაც თვალები აქვს ახალი და გარშემო არის ხმლები. ანუ რეალურად ამჟამად თქვენ ცხოვრებაში ვიტყოდი რომ ვერ ვითარდებით ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, მაგრამ ამისი რაიმე გარე მიზეზი არ არსებობს, იმიტომ რომ ხედავთ თქვენ არკანზე რომ არანაირი სხვა წინაღობა ქალბატონს არ აქვს, პრინციპში არც ისე მჭიდროდ არის შეკრული, რომ ვერ გაიხსნას, გარშემოც არავინ არ უშლის ხელს, მშვენიერი ამინდი ბიბინებს გარეთ, შეუძლია ეს ხმლებიც აიღოს და ჩვეულებრივად იმოქმედოს, ხო? ანუ რეალურად გარემო არანაირი გარემო პირობა იმისა, რომ თქვენ ესეთი ხელფეხშეკრული იყოთ, არ არსებობს. ეს არის თქვენი შინაგანი შიშები, კომპლექსები, რაღაცა რწმენები, რომ თქვათ მაშინ თუ არ გამომივიდა, ეხაც არ გამომივა, ან ეხლა რა დროსია უკვე ასაკში ვარ, ან მე რატო გამომივა იმას თუ არ გამომივიდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ადამიანებს ძალიან ბევრი ასეთი ყალბი მოსაზრებები გვაქვს, რომლებიც საერთო ჯამში მე ხელს გუშლის ხოლმე და აი ესე ხელფეხს გვიკრავს ცხოვრებაში სამოქმედოდ. ნახოთ აბა ასეთი მდგომარეობიდან 5 წელიწადში სად გხედავთ ტარო. და ხედავთ ხო, რომ ესე იგი ორიანი კვერთხი არის არკანი, სადაც ნუ კლასიკურ დასტაში აქ არის ადამიანი დგას, მთელი სამყარო აქვს ხელში, ესე დედამიწა უჭერავს ხელში და იხედება და ელოდება რაღაცებს. ანუ თუ თქვენ აი ამ მდგომარეობიდან არ გამოხვალთ, ორიანი კვერთხი არის არკანი, სადაც ჯერ კიდევ ფიქრობთ. აი წარმოგიდგენთ, ყველაზე უარესი რა შეიძლება აი რაც არ უნდა ხდებოდეს ახლა თქვენ ცხოვრებაში, ყველაზე უარესი რა შეიძლება დაგემართოთ, ხო?
ის რომ ისევ იყოთ აი ამ მდგომარეობაში როგორც ახლა ხართ, ისევ ვერ ხედავდეთ მომავალს, ისევ გჯეროდეთ რომ რაღაცა ან ვიღაცა გიშლით ხელს, ისევ ვერ მოიფიქროთ რა უნდა გააკეთოთ, ისევ ვერ გაერკვევთ რა გინდა ცხოვრებაში და ასე შემდეგ. ამიტომაც რა თქმა უნდა ეს არ არის კარგი მდგომარეობა და ამიტომაც გირჩევთ რომ გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან, არაფერი არ გიშლით ხელს. ცადეთ მანამ სანამ არ გამოგივათ. კითხეთ იმ ადამიანებს, ვისაც უკვე გამოვიდათ, თუ რაიმე გინდათ პირველ რიგში გაერკვეთ რა გინდათ და აუცილებლად იმოქმედეთ, იმიტომ რომ ყველაზე ცუდი ამ შემთხვევაში იქნება რომ 5 წლის მერე მივიღოთ ისევ იგივე მდგომარეობა, ხო? თუ ადამიანი არ ვითარდება წინ, ეს უკვე ავტომატურად ნიშნავს, რომ დეგრადირებს, ანუ მიდის უკან, იმიტომ რომ ერთ ადგილზე დგომა სამყაროში გამორიცხულია, იმიტომ რომ დრო მიდის წინ, სამყარო მიდის წინ, ყველაფერი მიდის წინ და თუ ხართ ერთ ადგილზე, ეს ნიშნავს, რომ მოდიხართ უკან, ხო? ამიტომაც უნდა გამოხვიდეთ ამ მდგომარეობიდან და ვნახოთ არკანი X-ი რას გვეტყვის. არკანი X არის 10-იანი ხმალი, ესე იგი 2 ხმალი დაგიჩნდათ გაშლაში, საკმაოდ ესეთი რთული გაშლა გამოგვივიდა. 10-იანი ხმალი რა თქმა უნდა ძალიან მძიმე არკანია და მიჩვენებს იმას, რატომაც ხართ აი მრვიან ხმლებში. ანუ რეალურად ძალიან გაწამებული შეიძლება იყოს ცხოვრებით, დაღლილი იყოს, ბევრი თქვათ თქვენი აზრით უსამართლო რაღაცა შეიძლება შეგემთხოთ ცხოვრებაში და ასე შემდეგ, რის გამოც ესე 10 ხმალი გაქვთ ჩარჭობილი ხერხემალში და ხართ უძლური. მაგრამ დადებითი მხარე ამ არკანის არის ის, რომ 10-იანი ხმალი ეს არის ზოგადად ხმლების მასტის განვითარების ბოლო არკანი. ეს არის არკანი, ეს არის ბნელი ღამე, ყველაზე ბნელი ღამე, რომელიც გამთენის წინ არის ხოლმე. ანუ ამ არკანის მერე არის გამონათება. უნდა გააკეთოთ ის, რომ არ უნდა დარჩოთ ამ მდგომარეობაში, ნელ-ნელა ამოიღოთ ეს ხმლები და ეცადოთ რომ წახვიდეთ წინ ძალიან ნელი ნაბიჯებით, მაგრამ 5 წელიწადში ისევ აქ არ უნდა იყოთ. ძალიან ნელა, ძალიან ფრთხილად, ძალიან მოზომილად. თუნდაც დღეში 5 წუთი, 10 წუთი რაღაცა რომ გააკეთოთ თქვენი მომავლისთვის, უკვე იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ 10-იან ხმალში რეალურად თქვენ ამის ძალა ნაკლებად გაქვთ, მაგრამ თუ მართლა ძალიან ნელ-ნელა ზომიერად ეცდებით რომ აღიდგინოთ ენერგიები და წახვიდეთ წინ, თქვენ აიცილებთ აი ამ 2-იან კვერთხს და უკვე იქნებით უფრო მეტად წინ, ვიდრე ჩანს აი ამ მდგომარეობიდან გამომდინარე. ამიტომაც თქვენ შემთხვევაში ძალიან გთხოვ გაითვალისწინეთ ეს რჩევა, იმიტომ რომ მართლაც ყველაზე ცუდი რამ არის ის, როდესაც წინა პერიოდს ავლებ თვალს და ხედავ, რომ საერთოდ არაფერი არ ვითარდება წინ და ყველაფერი მიდის უკან, ხო? სამყარო კი ყოველთვის გთხოვს განვითარებას და არასდროს არ გპატიობს, როდესაც არ მივდივართ წინ. ამიტომაც როგორც არ უნდა გიჭირდეთ რაც შეგიძლიათ და როგორც შეგიძლიათ ის ნაბიჯები გადადგით, ხო? თუ არ შეგიძლიათ, მაგალითად ოცნება გაქვთ, რომ რაღაცა ისწავლოთ ან რაღაცა კარიერაში შედგეთ, ხო? თუ არ შეგიძლიათ სახლიდან გასვლა სიარული, არ აქვს მნიშვნელობა, ან საშუალება არ გაქვთ ფინანსური, ინტერნეტში მოიძიეთ, წაიკითხეთ, გაიცანით ადამიანები, ვინც იგივე სფეროში არიან წარმატებულები და ასე შემდეგ. მაგრამ გისურვებთ წარმატებას, ძალიან კარგი გაშლები გამოვიდა 5 ვარიანტი და გისურვებთ რომ ეს ინფორმაცია გამოიყენოთ და მადლობა ყურებისთვის.